მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენს წინაშეა საბა გეიმერი და დღეს ჩვენ ვთამაშობთ ისევ და ისევ Minecraft-ს. მოდით ჩვენ შევიდეთ აი ამ იმაზე მაპში. ესეთი მაპი გვაქვს ჩვენ Toy Story-ს. ესეთი რაღაც, აი ეს დინოზავრია ეს კარა და რა არის. ხო რა, ესეთი მხიარული მაპებია, ეს ყვავილი. დავათვალიერებთ სულ ბოლომდე ვნახოთ, ეს ქვევით ჩასასველი ჯერ აქ განახოთ. ეს ოთახი ძალიან მაგარი ოთახია. ეს თვითონ იმ ბიჭის ოთახია, ვისაც ეს სათამაშოები ქონდა, ეს ისე დინოზავრი აქ იმის ძმის მოიცადეთ ცოტა ხანი რა. გაცებული ვარ, არ შეიმჩნიოთ. იმის ძის საწოლია. და არის თუ ძმა არის მგონი ხო. ეს თავისი საათი, თავისი ეს საწოლი ძალიან მომეწონა მე პრინციპში. ეს საათი, ეს ძაღლია თუ არ ვიცი, ეს გლობუსია, ეს ჭიქა. აქ აზრი არა აქვს ჩასვლას, არაფერი საინტერესო არ ხდება. ჩავიდეთ ქვევითკენ. ეს რა არის? შემოსასვლელი ქარები. პრინციპში გარეთ რომ გავიდეთ არაფერი არ ხდება, იმიტომ რომ შიგნითა ისაა. ესეთი საინტერესო მაპია. აი ესეთი. აქ ეტყობა ვინც შექმნა ის წაეკიდათ რა, ლავა დაესღათ და ეს მერე მე ჩავანქრე აქ. ყველაფერი იწვოდა რა. ნახეთ. აჰა. აქ ინტერნეტია. ესეთი გარეთ ვერ გავდივართ რა. ეს ყვავილი, ეს ტახტი თუ დივანი, აუ ეს ძალიან მაგრადაა აქ გაკეთებული. ჭიქა ვითომ წაიქცა და წყალი გადმოისხა რა და ანუ ეს დრაკონი, ის დინოზავრი, ეს პულტი, ტელევიზორი, Toy Story, Toy Story, Story. ო ეს რა არის? რამდენი კარებია რა, რა ჯანდაბა. აუ, ლაბირინთია. აქ უნდა იყო იმაში, რა ქვია, სურვივალში თუ კრეატივ, სურვივალში და აქ უნდა გაიარო. ხო, მგონი, თუ არა. ხო, მგონი ეგრეა. ეს ის ყულაბა. ესეთი საინტერესო ღორია. ეს ესეთი კრესლოს ვიტყვი მგონი რუსული სიტყვა. აი ეს წიგნი, აქეთაცაა ერთი ოთახი, გავალ მოიცადეთ ეხლა რაღაც გავიჭედე. კუხნა. ძალიან საინტერესოა. აქაც იგივე ის ხდება, დანა ჩანქალი თეფში, ეს არ ვიცი რა არის, ეს მგონი არ უნდა იყოს აქ. ესეთი ეს ისევ დინოზავრი, მე რამდენჯერ არის. ეს მაცივარი, ძალიან საინტერესო მაცივარია, მაგრამ აქ არაფერი არაა, თუ არ ვცდები, არის. საზამთრო. რა-რი-რი-რა-რი-რო, აქაც. ანუ ესეც საინტერესო მაპია, Toy Story-ს, შეგიძლიათ გადმოიწეროთ. ნახოთ ყავის მადუღარა, ძალიან საინტერესოდაა გაკეთებული ესეც. ძალიან საინტერესოა. ესეთი ეს თავის ძმის კამი, ეს სასადილო მაგიდა, ოკანიდან წყალი მშვენივრად მოდის. ეს რა არის? ეს რა არის? ვერ ვხვდები. კაი, არა უშავს ეს თეფშები, თეფში უფრო სწორად. აი ეს რა არის? ეს არ ვიცი რა არის. აი. ესეც არ ვიცი რა არის, ვერ ვხვდები პრინციპში. აუ ეს მგონი ისაა ჭურჭლებს რომ ალაგებენ და რომ დაიწუროს, ეს ბოთლია ვიცი. ეს ესე ვთქვათ, ღუმელი, როშიათ მოსადილი. ესა ბლაბუდები. ესე იგი, ანუ მტვრის პონტში. ეს მეორე სართულის ის ძალიან ცუდადაა. ჩანს. ცუდად არ არის, მაგრამ ჩანს. ძალიან ცუდად ჩანს. აი.. ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა, მოიცადეთ აქ. ანუ აქ დიდი არაფერი არ ხდება, არა, ვაფშე არაფერი არ ხდება. ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. ასევე არ დაგავიწყდეთ დაკომენტარება, დასუბსქრაიბება, ვისაც არა გაქვთ გამოწერილი არხი, გამოიწერეთ ასევე. და რა ვიცი, აბა ყველაფერს კარგს გისურვებთ, ასევე მოგილოცავთ შობა ახალ წელს აღარ არის. მოგილოცავთ, რა ქვია, დამავიწყდა. კაროჩე, რაცა მოგილოცავთ და ყველაფერ კარგს გისურვებთ და რაც გსურთ, ყველაფერი აქ გსურვებოდეთ. ასევე დააკომენტარეთ არხი, გამოიწერეთ და ვაუ, ეს არ ვიცოდი აქ რო იყო. ანუ გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ასევე. მომავალ შეხვედრამდე. მე კიდე სხვა მაპში დაგიბრუნდებით მალე. ნახვამდის.